მოგესალმებით, ეს არის ვენატუ სი და დღეს ჩვენ შემოგთავაზებთ Splinter Cell Blacklist-ის co-op gameplay-ს. მე ვარ გოგა და ჩვენთან ერთად არის გიო. დღეს ჩვენ ვითამაშებთ Xbox 360-ზე Splinter Cell Blacklist-ს. ამდენად გამოგვიო თამაში, ნახოთ. ნახოთ. ახლა პრიზრაკს არ ამინ არა იყოს, ან გოუსტს რაღაც ეგეც ვარა. ჩუმად უნდა მივეპაროთ ხალხს. ანუ ჩუმად კი არის ხალხი მოიწვის ხოლმე ხარ. ამ დროს 360 შენ შემოგებრაც. მარა დამიჯერეთ სპლინდაცელი აფრიკაში სპლინდაცელი ასე რომ მე ვარ ფიშერი გოგა არის რუკი. ხო, მე კიდე როგორც ტალერანტული ადამიანი აღარ შეეც და შატო ხალიჭი. პრინციპში ამბე შატო ხალიჭი. კარგი. სადო. მე შენ საერთოდ იყურებ მიდივარ შენ. ასე იყურებ. აი, ან მიგო, როი შეიძლება. აი, აკ თავარი არ დაგვინახოთ, გვერ ხევა. არა, დაგვინახო. ოუ. პაპაპაპაპა. გადარჩა ჩვენი გონი. მაიც ჩაჩი. თავზე ხმობ. ანუ დაწყოთ. მოკლედ. ბიჭო, მე ვარ პაციფისტი. შესაბამისად, ვბრიდავ ხელით. ვბრიდავ რა. სილო პარდაუბრი. ალო, მომ კომი დაინა. მოდი, მოდი, მოდი. ო, შეგინა. ესე იგი, ანუ აქ კოპ მისიაში მთავარი არის რომ უბრალოდ ნეიტრალიზაცია მოახდინოთ ხალხს. ხო, ნო, ხალხი მოკლეს და მივიდეთ. რატომ და მოკ? მეცკუ მეცოდები. შეშერაგეთ გაგიჩნდები. აბა გახსენე, მუშტი გაგცე და გახსენე. დანა მაგრამ მალეკლავს ხთან მალეკლავს რა გეჩქარებას არნე გაგიარდა დანი თარვა წავალ ეგლევო ატარებზე დაგვიანდა დანი თეგლევი ხარ არ თანკა რა შეგეთე თანკა არ გავთ ოკეი ესე იგი ეგუშას დაგჭა ისე ა ხო სამოწელი ანუ ესე თუ ჩახტეთ სადაც მისი არ არის რო ხალხი ხო ანუ პრინციპში კოპი არის ეგ ანუ სხვა სპოტურებში შემოსრიალ და აუ ეს ფარითარი ახლა მოდი ტაკო ტაკო ტაკოზე მიდი ფარითარი მე წავიდე სადა ფარი აი იქით ყოველგვარად так მოდი მე ზემით ახლა მე უკვე არ მოვიყარო ეს ამოთ შეიძლება ზემოთ არ გავა აპა პა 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 მიდი მიდი მე ახ მე რა ჩავა? როჟა. მე რა, აი მუჯილო, აი მუჯილო გუნი ფხეთ. აი აი. არიანი ის საყოველთაო. Target down. არიანი გავაოპატიულე უკვე. შეა ჭერა მე. კი, დანაშოვარჯე, არასასრულა. მოგად გილოდ გილას. აი, ნა. ესე იგი, დარჩა კიდე. აუ, ორი კაცი რაღაცა. ე, მოიწე, მოიწე. Так, мой смоломат. Там уфонул. Ремизай. Да амбалоши. Радган шауканиани вар, ахай, там дамамцы. Цота мы знами ассист. Аргуна раст. Атком. Чуен ყველაზე ტალერანტული ხალხი ვართ. Да всё. Мой цоур дарча, садар, сахში იქნება ვეჭო. А. Ак. А, ზემო ზემოთ ხო. Дай, ხე? ზემოთ ხო. Так, გამიცეთავა. What is serverit? Arman daro. Ama ragats iqo. Savraut. La kart tudes. Oits esebi. Ay ay estam. Vot chaustino. Hey there. Chichi. Chaustino. Jume shat vat saut. Ud. Don't try. Execute. Au puli asuli. Mokan folia. Yesu. Салам. Чего армия рассрал? Сейчас, сейчас. Мы хелш мим. Ой, Клаус. Вера. Один. О. Ай, вот. Ара, мне бы я весь могла შეიძლება да есть сану. Чуть да имас намате бы трога сыча. Ай, болус. Пацан. Кандидат. Пол баг и тег ам эсап. Пацан. А. Коре. А, Аллах хом да маца. თუ მომასწრებ. აა. ой, მე ჩახტი მან. ჩემი არის. თან ხომ რა?
სამპალ. აი იქნა წავიდე ჩემს ხვალმე. And if it's not next mission guys. ესე იგი ზოგადად სემ ფიშერზე თუ შეგვიძლია რამე ვთქვა და შეგვიძლია? პრინციპში კი შეგვიძლია რაღაც არა. Single player-ი პრინციპში ნორმალური კეზე უკეთესიც არის. და წინანაწელს გაცილებით ჯობს, უბრალოდ ყველა პარაგრაფით. ხანუ გრაფიკით თქვენთან შეგიძლიათ რომ შეხედათ რომ მიწბო 360-მდე კარგენზე პროგრესს გამოიყურება. Sony ორის ტექსტურები და GameCube-ის განათება. Tendi gaichit. Пашто. Оу. ბარძაყი level 1000. იქ ჩავდივართ შახტარს. შახტიორებს უნდა დავიოთ. შეიძლება ამბავი ის შახტიორები და არა, რო ჩაიგენ და მე PlayStation-ის ხალხმა რო PSP-ები დაურიგა. What's the deal with this place? ხალხს წყალი არ ქონდა, რა საჭმელი არ ქონდა, რა შემა PSP დაურიგა. PSP ჩამომე. PSP ჩამომე. PSP ჩამომე. PSP როჯახი საერთოდ disruptive business model. If you want to call it that. Heads up guys, you're getting caught. Wait! It's a very graciously... ...Kalal Gurfis Mutamash. Yes, yes. Kalal Gurfis Mutamash, yeah. What's up? What's up? What's up? What's up? Top of the match. Oh, save me. Wait. Arguments. Huh? I top of the match. Top of the match. Top of the match. Pistolet. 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 Oi, oh shit. Oi, my mother. Dead man. Dead kid azio. Ah, me. Samoege. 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 Eshe. Oh shit. Bunny. Ah, me so tu. Is usas. Kai mois kai. Alga mo va. Isore pa. ნახე ხა. დერე. დაიხანინ ჯო. ამოგო უკარ. რატო და? მე რა ვსკარ. ეგ და პაპა რა ხუნ რიზილი ქონე. ჩიზმა. ან შენც კი ნახო ხა ძახი რო გაჩერდა. თი. რა გაჩერდა. ის რა მეც რობოტი ფაქტურა. აა ტურელი ამ. ხო მოიჭო. აო მოიჭო ხან ხან. ე არა તો არ მოგა რა მაგარი თვალები და მოკვი მოიცავს კონდომას სწორავს საინერჩ აი აქ ნელა ვონ არაფერს ხდი ამ. ედი ბოდიში. აუ კიდე. მე რა შენაფერდი ზანგი. ზანგი შე. ერასისტო შე. ეხა დაგვინახავენ ის. ა ვერ დაგვინახავს. მოიშე ეს რა ვერ დაინა. ვერ დაგვინახავს. ან რო ამბრბა ან ესამე. მოიცადე. აუ ის კაცია. შერო ჩახარია მაგრამ მოს. ვაზა სუპერმენს კაკოს მოჩი. ისა გამას ნახე ხო. ბოროტის. სი. აუ, ნაის. ტარგეტ ნიუტრალაი. დიუ მოკ. თავში გარ. თავში გიოთ. აუ. ატო დახარჯე. ინდე გაგემიზნე. ეგ შენ არ. მე მიაღა. ომერე წადი. სემ ფიშერ 22 კაცი უნდა დავაკეთო. 22? იგი აქტივა. აა, რა შვები, ჩამო. ადი ვიდეო. მოიცავ მე მოკლა. ვაიც მე ზიკი ზიკი. არის ხო, არაფერს არ ვაში კაცო. ეს მესი. აა, ეს არ არის თქო. აუ, აი, ჩვენს აუ, უნდა. დაგიჭი, ჯო, დააფიქსირეს. აა, გეუნები რა, აუ. მე მაქვს აკ უპირატესობა. მე ვარ აა არა სტანდარტული ფეის. სამ ხაზარჩი. ხო რა? და 8 საათი შემდეგ. სამ გამილა. ოკეი.
موشی نستاد توی آن آن شما بود یه آن دا بود مرخی بود اون کام پرونی کنید یه شیر زیر دکه دکه چو دوباره به شیخ تو میدید نیست شیره دو خواهد میگو دیگو چه نره ای شیر وای چه موز بس بیشو بیشو در رد آخه تان پروپه بیر اوه شاس چه تان رو برای پرزگاه خطر سم فیشن آو تان اینه نو چوچ دیو نو چوچ Come on, we got work. Должны тебе. Давай, Марк. Оп. Оп. Программа есть серти иммигайч. Давай, чин цади. Let's go. Пчёлки на ногу. Ау. Пчёлки на ногу. Ой, всё, дальше. Это сада. Че, сада. Мой чек. Let's get you out of there and back on board. Ghosty. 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 Gh